დავიწყოთ, ხო? კაი, ესე იგი, ეს არის მეოთხე ლექცია პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერიის. წინა ლექციაზე ტესტირებაზე ჰქონდა საუბარი. სემინარზე ტესტირებას რაღაცები გააკეთეთ და უფრო მეტი დრო ალბათ დახარჯეთ ჯენერიკებზე, ხო? ჯენერიკ კლასს უნდა დაგეწერათ წესით. ანუ რეალურად სემინარზე გაცილებით უფრო, ანუ მნიშვნელოვანი რაღაცები კეთდება ვიდრე ლექციაზე, იმიტომ პრაქტიკული რაღაცები სემინარზე კეთდება ხოლმე სულ. ანუ დღესაც რასაც მოუყვები იქნება თეორიული და პრინციპში ლექციების უმეტესობა ჩვენაც გვექნება იქნება თეორიული ლექციები და სემინარზე გააკეთეთ მე იმის შესაბამის პრაქტიკულ ნაწილს. დღეს სემინარზე ისევ მაზე ისა უბრებთ ტესტირებაზე. გააკეთებთ coding.io-ს ერთ-ერთ თუ სწორად ვახსოვს FizzBuzz კატას, ანუ ეს რაღაც, ანუ რაო რა. ბოლო ხუთი სიტყვა გავ. ანუ კატა რო არის, კარატეში არის, ხო? მე მგონი თუ რაღაც მარშალ არტსში. აი მსგავსი რაღაცები პროგრამირებაშიც არის ხოლმე, რომელიც თქვენ skills ხვეწავს. და ანუ ჩვენ პროგრამირებას არის კატები, ხო? ანუ რა, მეხუთე მეში, ანუ აქ სახელები აქვს სხვადასხვა, მოკლედ, მაგრამ ტესტირების ან test driven development-ის დასახვეწად გააკეთებთ კატას, ну, ერთ-ერთ კატას, სადაც რეალურად ნახავთ როგორ უნდა იწერებოდეს ამ ჯერ ტესტები, მერე ამ ტესტის შესაბამისი კოდი, მერე რეფაქტორინგი ამ კოდის, რომ ну, ეს უკეთესი კოდი გაიჩნდეს. მოკლედ, ამ სემინარზე დღეს დეტალურად გაარჩევთ. ლექციაზე კიდე ცოტა წინ წავიწევით. ობიექტ-ორიენტული პროგრამირების მიმართულებით და ну ენკაფსულაცია რა არის და OOP-ის დიზაინი ზოგადად რა არის, ამის შესავალს დავიწყებთ. ხო, ახლა კიდე ისი, თქვა მინდა, ესე იგი, ლექციაზე რა თემებზე ვსაუბრობთ, ანუ ეს თეორიული თემები რაც არის, საკმაოდ რთული არის იმის გაგება, ანუ ესე იგი, პრინციპში კარგად, ანუ გაგება გასაგებია რა, ანუ რა, სადღეგრძელოსავით არის, მაგრამ იმას რეალურად გამოყენება ჭირდება მერე. ან უბრალოდ მოსმენა საკმარისი არ არის რა, გავიგე, მოვისმინე. ამის მერე გამოყენება არის რთული, რომ ანუ ეს პრინციპები, რასაც აქ ვისწავლით, ცხოვრებაში მერე გამოიყენოთ ხოლმე. ანუ ძალიან კონცენტრირება ჭირდება გონების, რომ ის რეალურად კოდს როცა წერ, აი ის რო აი ლექციაზე რაღაცა იყო, აი ის გამოიყენოთ. სემინარზე ამას დაახლოებით შევეცდებით, რომ დაგანახოთ რატო არის ეს პრინციპები, რასაც საუბრობთ ლექციაზე, კარგი და სწორი. ხო, მაგრამ ესე იგი, თან მეორე მომენტი, ესე იგი, იმდენად ბევრია ხოლმე თემა, რომელიც საუბარიც მინდა და რაც მინდა თქვენ რო გაიგოთ, ანუ ლექციაზე პრინციპულად ვერ ესწრება ამ ეს ყველა თემა, ამიტომ აუცილებლად ის ჰენდაუტები რაც გაქვთ, ანუ ლექციაზე ყველაფერს ვერ ვასწრებთ იქედან გავლას, ანუ ჰენდაუტები რაც გაქვთ და წიგნები რაც გაქვთ, ის აუცილებლად წაიკითხეთ, იმიტომ რომ იქ შეიძლება რაღაცები ცოტა უფრო დაწვრილებით ეწეროს, ეს ერთი, მეორე რაღაც ისეთ თემებიც იყოს, რაც ლექციაზე ფიზიკურად ვერ მოასწარით, რომ დავფაროთ. იმიტომ რომ ანუ ეს ძალიან დიდი სფერო არის, ეს ცხადია, ხო? და ნუ ყველაფერს ვერ ვასწარებთ. კაი, ესე იგი, დღეს დავიწყოთ საუბარი იმით, რომ ესე კარგია პროგრამების წერა, რომელიც ესე ტესტირება ზოგადად კარგი პონტია, ანუ ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ test driven development ანუ ჯერ როცა ტესტ წერ და მერე კოდს წერ, ანუ ეს კიდე უფრო უკეთესია, ანუ გვაძლევს საშუალებას, რომ წინასწარ ვიფიქროთ ჩვენ პრობლემაზე და მერე დავწეროთ რეალური კოდი, რაც პრინციპში ასე თუ ისე bug free კოდების წერის საწინდარი არის. თუმცა ხშირად მაინც არ გამოდის bug free კოდების წერა, რომ მე როდესაც ტესტები დავწერე, კოდი დავწერე, მე მაინც აქვს იმ დაწერილ კოდს გაპარული შეცდომები, ну, იმიტომ რომ ჯერთის ტესტები რაც დაწერე არ იყო საკმარისი ალბათ და ну, მეორე კოდიც ვლად ისე სწორად ვერ გვახერხე დაწერა. მოდ დღეს ვისაუბრებთ როგორ შეგვიძლია bug free პროგრამების წერა და საერთოდ debugging-ისგან, ანუ debugging ზოგადად ძალიან ცუდი პროცესია, ხო? ანუ debugging-ების პროცესია, ალბათ ბაგი როცა იცი გაქვს და ხო მიაგენი სად არის ბაგი, ცუდი პროცესია. ანუ ამ პროცესისგან თავის თუ ავირიდებთ თავს, ან მაქსიმალურად შევზღუდავთ, ცხადია დროს და ენერგიას დავზუდოთ. ხო, ესე იგი, ბაგების ისე დაწეროთ კოდი, რომ ბაგები მაქსიმალურად ალბათობა იმის, რომ ბაგები
მოხდეს იყოს რაც შეიძლება ცოტა, ანუ ეს ცალკე, ასე ვთქვათ, სკილია, რომელსაც დახვეწა, ანუ ცოტა ჭირდება და მე ზღადია დახვეწა ჭირდება. ამას Java პრინციპში ძალიან გვადგება მსგავს პროგრამების წერის დროს სტატიკური checking-ი, type checking-ი თუნდაც. ამას გარდა Java ძალიან ბევრ რაღაცას დინამიურადაც ამოწმებს. მაგალითად, C-სგან და C++-სგან განსხვავებით, სადა ქვია, massive-ის რაღაც მე n+1 ინდექსზე თუ რაღაცას ჩაწერთ, ანუ 1-ით მეტ ინდექსზე თუ რაღაცას ჩაწერთ, ხო, უბრალოდ მე n ინდექსს მაქვს. ხო, მაშინ Java მოაგდებს out of bound, right of bound exceptions და გეტყვით რომ ანუ აქ პრინციპში არ შეიძლება და ჩაწერა, როცა C და C++ ხო ეს ფეხებზე კიდია, ხო? ანუ მსგავსი ანუ ეს runtime-ში ხდება, როცა პროცესს უშვებთ, როცა პროგრამას უშვებთ, ხათი ანუ მსგავსი dynamic ანუ დინამიური ჩეკები Java-სთან ახლავს. ამიტომ არის ცოტა უფრო safe ენა ვიდრე ცოტა კი ბევრად უფრო safe არის ვიდრე C და C++-ი. ანუ immutability ძალიან კარგი საშუალება, ანუ ამაზე კიდე ვისაუბრებ, ძალიან კარგი საშუალებაა, რომ შეცდომების ნაკლები, დაშვების ნაკლები ალბათობა კონდეს, იმიტომ რომ ნუ ცხადია ესენი არის ობიექტები, immutable ობიექტები, რომლებიც როცა შევქმენით, ამის მერე არასოდეს აღარ იცვლება და პრინციპში შანსიც არა რომ რაღაც შემთხვევით შემეცვალოს, ან ვიღაცამ შეცვალა და დაავიწყდა თქმა და რა. მსგავსი რაღაცები საშუალება არა, ამიტომ თუ საშუალება გაქვთ, immutable ობიექტები გამოიყენოთ ხოლმე. და ანუ კარგი აზრია ხოლმე final keyword-ის ხშირი გამოყენება, ხო? ანუ C++-ში const-ს რო ვიყენებდით გახსოვთ ალბათ. თუნდაც არგუმენტების, როდესაც მეთოდს რაღაც არგუმენტები გადაეცემაშ და თუ ეს მეთოდი ამ არგუმენტს არ ცვლის მეთოდის შიგნით, კარგი აზრია, რომ final-ი მიუწეროთ, რა. ანუ ეს ყველაფერი წინასწარ ესე იგი ანუ მსგავსი, ესე იგი ელემენტარული პატარა რაღაცების გაკეთება საშუალოს გვაძლევს, რომ ანუ ბაგები რაც შეიძლება შევამციროთ ალბათობა ბაგების წარმოქმნის. ხო, ესე იგი ბაგების ლოკალიზაციაზე გვექნება ცოტა მოგვიანებით საუბარი, როგორ შეიძლება რომ ესე იგი თუ რაღაც ბაგი აღმოჩნდა, ის როგორ გავაკეთოთ მის ლოკალიზაცია, რომ მივხვდეთ რეალურად სად არის ბაგი და საიდან აღმოცენდა ეს ბაგი. ხო? და აგრეთვე ზოგადად კარგი იდეა assertion-ების გამოყენება, რასაც C და C++-ში ვიყენებდით ხოლმე, გახსოვთ ხო, assert ფუნქცია ქონდა იქ. აქაც Java-ში ძარი assert-ი, ანუ ეს Java-ს აქვს ავტომატურად მოყვება და ანუ შეგიძლიათ შეამოწმოთ, ანუ ჩარტვა ჭირდება, ანუ მე სემინარზე გეტყვიან როგორ შეიძლება ჩარტვა. და შეგიძლიათ შეამოწმოთ რეალურად პროგრამის შესრულების დროს, შეგიძლიათ შეამოწმოთ რაღაცები სწორად ხდება თუ არა და ანუ ეს საჭირო იმისთვის, რომ ეს ლოკალიზაცია მოხდეს შეცდომის რა, როდესაც შეცდომა მოხდა, მოხდება თუ რაღაც შეცდომა მოხდება, ეგრევე ეს ასერტი გეტყვით, რომ აი ამ ხაზზე აქ იყო ეს შეცდომა და ნუ ამას და ამის გამო მოხდა შეცდომა. ხო, ნუ მაგალითად SQRT მეთოდის, ხო, ანუ ფესვის ამოღების მეთოდია SQRT მეთოდი. ასერტები შემდეგნაირად შეიძლება რომ ჩაიწეროს, რა, ანუ პირველი რომ რაც არგუმენტი რაც განუეცემა, ეს შევამოწოთ რომ დადებითი, ამიტომ უარყოფით რიცხვიდან ფესვის ამოღება, ნუ აქ ამ მარტივ, ხო, ანუ მარტივი SQRT მეთოდის საშუალებით არ არის, ხო, ანუ ხო, არ გვაქვს და მეორე, როდესაც ესე გამოვთვლი ამ ფესვს, შემიძლია ესეთ შემოწმო, რომ მართლა ეს რაც დავთვალე კვადრატულ, ანუ მართლა ესე r კვადრატი, პასუხი რაც რეზულტების კვადრატი მართლა არის დაახლოებით ამ x-ის ტოლი რაც განმომეც, ხო? ანუ ესეთ შემიძლია შემოწმო, რომ რამდენად სწორად მუშაობს. ხო, ანუ მსგავსი მიდგომები საშუალებას გაძლევს, რომ ეს ბაგები ბაგების ლოკალიზაცია მოახდინოთ. ხო, ანუ SRT-ები არ გამოიყენოთ მარტივ ტრივიალურ რაღაც, მაგალითად რაღაც x მივანიჭე 5 და მე რქვევი წერა x assert x უდრის 5. ხო, ანუ მართლა უდრის თუ რა, ხო, ცხადია უდრის, ხო, წაღან მიანიჭე. ანუ ასეთი რაღაცეებისთვის, ნუ assert-ების გამოყენება სისულელია, ხო, ანუ ცოტა უფრო, ნუ ანუ საზრუნვლობრივი დატვირთვა უნდა ქონდეს. როგორ? ამას საზრუნვლობრივი დატვირთვა აქვს. ხო, ანუ ეს რეალურად ფაქტურად ამოწმებს შენს კოდს სწორად მუშაობს თუ არა. ანუ შენი კოდი რაც აქ გიწერიან,
რაც პასუხი რა უშათ ეს ერი ხო არ ეს უნდა დააბრუნო და ამას ამოწოს მართლა სწორად დათვალი თუ არა რა r კვადრატი მართლა არ თუ არა x-ის ტოლი დაახლოებით ხო ფაქტიურად თელ შემოწმებას ეგაკეთებს მეთოდს ზუსტად იგივეს რასაც აკეთებდა C და C++-ში ანუ ავთავრებს პროგრამას ქრეშავს და გეუბნება რომ აი ამ ხაზზე ეს ესერტმა ვერ გაიარა ხო არ გაიარა ესერტი ხო ესე იგი დებაგი ანუ დებაგინგის გან თავის აცილების ძალიან კარგი საშუალებაა უпростоრეთ მარტივად ბაგების მიგნების ძალიან კარგი საშუალებაა მოდულარობა და ენკაფსულაცია და ანუ ზოგადად კარგი ობიექტზე ორიენტირებული დიზაინი ამაზე გვექნება ახლა მთელი დანარჩენი ლექცია რომ აი რა როგორ რა არის ეს მოდულარობა რა არის ენკაფსულაცია და კარგი ობიექტზე ორიენტირებული დიზაინი როგორია და ნუ რატო არის კარგი ზოგადად ცხოვრებაში. აი, ესე იგი ამისათვის ობიექტებზე დავიწყოთ საუბარი და ობიექტზე ორიენტირებულ პარადიგმაზე ვართ ახლა, ხო? ნუ ესე იგი შესაბამისად მთელი ობიექტზე ორიენტირებულ პარადიგმის მუღამი რა არის, ხო, როგორც თქვით, არის რომ მე როდესაც ფიქრობ ობიექტზე ორიენტირებულ კოდის წერისას, ანუ რაღაც ამცან გადაჭერაზე როცა ვფიქრობ, მე მინდა, ანუ მე ვფიქრობ შემდეგი სახით, ხო? ესე იგი, მე ვფიქრობ ეს ამოცანა როგორ დავჭრა, დავჩეხო, რა ობიექტებად დავჭეხო, ანუ თითოეულ ობიექტს რა თვისება უნდა კონდეს და ესე იგი, ეს ობიექტებია, ესენი როგორ კომუნიცირებდნენ ეს ობიექტები ერთმანეთთან, ანუ რომელი ობიექტი რომელს იცნობდეს და ვის არ იცნობდეს და ასე შემდეგ, ისე რომ ეს რაღაც შედეგი, ნუ საბოლოო შედეგი მივიღო. ანუ ესაა მთელი ჩემი ფიქრის პროცესი ასეთია. ამის მერე წერ შესაბამის ობიექტების მერე კლასებს, ხო, იმ კლასებს რა მეთოდები უნდა კონდეს, ბლა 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 და ნუ წერ რეალურ კოდს. ხო, ახლა ამ ესე იგი ობიექტი რა არის, ხო? ანუ ობიექტი არის ობიექტები და კლასები ზოგადად რა არის. ხო, ესე იგი ობიექტს გააჩნია ორი თვისება, ხო, ძირითადი. ერთი არის data, ხო, ანუ რა ინფორმაციას ატარებს რაღაცას და მეორე ქცევა, ხო, ანუ რაღაცა შეუძლია რომ გააკეთოს ამ ობიექტმა, ამ data-ს რაღაც შეუძლია რომ დამართოს. და მესამე, ანუ შეგვიძლია ობიექტზე როცა საუბრობთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ობიექტს გააჩნია, ანუ შეგვიძლია ობიექტის იდენტიფიკაცია, აი identity აქვს ობიექტს და ობიექტს ასევე გააჩნია რაღაც state-ი, ანუ რა მდგომარეობაშია ახლა ობიექტი, როგორც წესი მეთოდები, რომლებიც ეს ობიექტი, რომლებსაც ეს ობიექტი პასუხობს ამ state-ს, ნუ ზოგი ცვლის ამ state-ს, უცვლის ობიექტს, ზოგი ნუ არ უცვლის ობიექტს, ხო? მაგალითად, ნუ ის კარელის შემთხვევაში, ხო? ანუ კარელი გახსოვთ, კარელი, ხო? ხო, კარელის შემთხვევაში, კარელის ობიექტი, როდესაც მაქვს, ესე რა ქვია, მეთოდები move რაღაც pick beeper და ასე შემდეგ, ან ესე რა მეთოდები, რომლებიც ამ state-ს, კარელის state-ს ცვლიან, ხო? ანუ დაადგილებენ და ან ბრილიანტს იღებენ და ასე შემდეგ, ხო? კაი. მოდი relationship-ებზე ვისაუბროთ, ანუ კლასებს შორის არსებობს კავშირები, რა? უბრალოდ ხო, კლასებს შორის, ესე ობიექტებს შორის კავშირები, ესე კლასებს შორის არსებობს კავშირები და მე შესაბამისად იმ ობიექტებს შორის, რომელიც ამ კლასებს წარმოადგენენ, იმათ შორისაც შესაბამისად იგივე კავშირები. არის, ნუ თუმცა უფრო საუბრობენ კლასებს შორის კავშირებზე და შემდეგი ყველაზე ხშირად, ასე გაიგე, ბევრია კავშირი, ბევრი ტიპის შეიძლება იყოს, მაგრამ ყველაზე ხშირად გამოყენებადი კავშირები არის შემდეგი, რა. კომპოზიცია, ეს არის ფაქტიურად use a relationship, ანუ რას ნიშნავს? როდესაც მაქვს ორი კლასი და ერთი კლასი მეორეს იყენებს. ხო? მეორე აგრეგაცია, რომელიც არის has a relationship, ანუ აქაც ორი კლასი მაქვს და ერთ კლას მეორე აქვს. ახლა ამათ შორის განსხვავება ძალიან ესეთი დასაჭერია, ანუ ძალიან მარტივი მაგალითი იქნება. ესე იგი, ეს ორივე შემთხვევაში, ანუ კოდში რო ჩავხედოთ, კოდის სახით ეს არის რა, რომ ესე იგი ერთი კლასი მაქვს და იმ ერთ კლასში განმარტებულ, ესე იგი იმ ერთ კლასში შიგნით სადღაც მეორე კლასის თქვათ ინსტანს ვლადი წერია. ხო, აი მაგალითად რა. სიტყვაზე მაქვს სახლის კლასი და სახლის კლასს როდესაც აღწერ, სახლის კლასში მაქვს ერთ წალი ინსტანს ვლად, ნუ ბევრი ინსტანს ვლად, ხო, ერთ-ერთი არის მაგალითად ნა ეს რა ქვია? მაგალითად რა, wall ერთ-ერთი კლასი, რომელიც ამ ესე იგი wall კიდე ცალკე კლასია, მეორე კლასი, რომელიც კედლებს აღწევს, ხო? და ეს სახლს გააჩნია 4 ცალი wall
ინსტანსულად, ხო, ანუ მარცხენა ვოლ, მარჯვენა თუ რასაც დავარქვით. ახლა კითხვა, ესე იგი, ეს კავშირი სახლსა და ვოლს შორის, როგორი კავშირია? ინჰერიტენსი უეჭველი არ არის. ინჰერიტენს ამდე მივალთ, როგორ? ხო, ანუ იყენებს თუ აქვს არის. ხო, ესე იგი, რეალური განსხვავება ამორ შორის არის შემდეგი რა, რომ იცოდეთ. ესე იგი, აქვს ნიშნავს, რომ ერთი ცალი ობიექტი, ესე იგი, has a relationship is დროს, ანუ აგრეგაციის დროს, თუ ერთ ობიექტს გავაქრობთ, მაგალითად, თუ სახლს გავაქრობთ, კედელი მიყვება თუ არ მიყვება უკან, ანუ კედელიც სახლს გავანადგურებთ, კედელიც ნადგურდება თუ არა. ხო, ანუ ეს არის, როცა ანუ აგრეგაციაში ერთ აგრეგაციაში, ну, აგრეგაციის როცა უბრალოდ ამ დროს. ხოლო ანუ ესე იგი, ამ შემთხვევაში სახლსა და კედლის მაგალითი არის აგრეგაცია ცხადია. და use-ის მაგალითი, შეგიძლიათ მომიყვანოთ use-ის მაგალითი, რომელი იქნება? ა? მაცივარი პრინციპში კარგი მაგალითია, რატო ხო, ახო, ну, რატო შეიძლება სახლ კლასში მაცივარ ობიექტი კონდეს, ეს არ ვიცი. მაგრამ თქვა, ანუ შეიძლება ხო, ანუ შეიძლება კონდეს რატომღაც. ხო, მაგრამ ესე იგი, მაცივარი არის ისეთი ობიექტი, რომელიც სახლს რომ დაგრო, მაცივარ ცალკეც პრინციპში არსებობს, რა, სახლის გარეშე არსებობს უფლება მაცივარს აქვს, ხო? და შესაბამისად, ესე რა ქვია, მაცივარი არის, ანუ სახლი იყენებს მაც, ну, ცუდი მაგალითი. უკეთესი მაგალითი როგორ? კოდში, ანუ ესა აზრობრივი განსხვავება. კოდის ხრი ორივე გამოიყურება ერთი და იგივენაირად, ანუ სახლ კლასში შეგვიძლია ინსტანსულადაც წერია მაცივარი, ან ინსტანსულადაც წერია კედელი, მაგრამ ორივე, ანუ განსხვავება არის აზრობრივი რა. ერთი წუთით. კითხვა ხო არის? ხო, განსხვავება არის აზრობრივი, ანუ შენ ეს რეალურად ის კომპოზიტი არის, ანუ კომპოზიცი ესე იგი, იყენებს ის კლასი, ერთი კლასი მეორეს, თუ ის კლასი აუცილებელია იმისთვის, რომ სახლი ავაგო. გასაგებია, ხო? ამაზე მე ვისაუბრებთ, რა განსხვავებას გვაძლევს ეს მე კოდში. ა ინჰერიტენსი პრინციპში იცით, ასე თუ ისე, ეს არის is კავშირი, ხო? ანუ ამ დროს ამბობენ, მაგალითად, ესე იგი, შობელი და შვილობილ კლასებზე საუბრობენ ამ დროს, ხო? შობელ და შვილობილ კლასებზე და ამბობენ, რომ ესე იგი, მაგალითად, თუ ესე ჯავაში ცხადი ეს წარმოდგება როგორც A კლასი extends B კლასი, მაგალითად, ესე რა, სიტყვაზე რაღაც რა, ბეღურა extends ჩიტი, ხო? შეგვიძლია ასეთი ბეღურა კლასი მქონდეს და ჩიტი კლასი მქონდეს და შეგვიძლია დავწერო, რომ ბეღურა extends ჩიტს, რაც იმას ნიშნავს, რომ ბეღურას იგივე თვისებები აქვს ყველა, რაც ჩიტს აქვს. ამბობენ, რომ ბეღურა არის ჩიტი, რომ გამართული ქართული თქვათ. ხო და ნუ ეს კოდში ნიშნავს იმას, რომ ბეღურა კლას გააჩნია ყველა თვისებები, რაც ყველა მეთოდი, რაც ჩიტ კლას გააჩნა და ანუ ფაქტიურად ეს ინჰერიტენსი არის საშუალება იმისთვის, რომ კოდის გამეორება არ მომიწიოს, ანუ იგივე კოდის გადმოკოპირების მაგივრად, უბრალოდ extend-ი დავწერე და ისე რა ქვია, შემიძლია იგივე მეთოდების გამო. ამაზე შემდეგ ლექციაზე ძალიან დეტალურად ვისაუბრებთ, ეს ინჰერიტენსი რა არის და როგორ არის. ხო, ეს არის ზოგადად, ესე იგი, როდესაც ობიექტებზე ფიქრობ და კლასებზე ფიქრობ, აი ასეთ relationship-ებზე მიწევს ფიქრი, რა, ეს ობიექტები ერთმანეთთან როგორ კავშირებში მინდა რომ კონდეს. და ანუ რა ობიექტები უკავშირდებოდნენ ერთმანეთს და რა ობიექტები არ უკავშირდებოდნენ ერთმანეთს. ახლა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე თუ მაქვს n ცალი კლასი თუ მაქვს. კითხვა ხო არ არის? არა, ხო, ესე იგი გისმენ. ინჰერიტენსი რო აღიწერება, თქვათ extended-ს, აგრეგაციის და კომპოზიციის აღიწერება. ხო, აგრეგაციის და კომპოზიციის კოდის, ასე ინჰერიტენს კოდის ხრი არის extended-ს როცა დაუძერეს და SN კოდის ხრი არის, რომ ერთ კლასში მეორე არის instance სლადი მაქვს. მეორე instance სლადი მაქვს. ორივე პრინციპში ერთნაირი კოდი. კოდის ხრი ერთად. ხო, ესე იგი, იმას ვამბობ, რომ როდესაც მე n ცალი კლასი მაქვს, ხო, n ცალი კლასი მაქვს. თუ არ ვიფიქრე იმაზე, რა კლასები ერთმანეთს თან ურთიერთობდნენ, რა კლასები ერთმანეთთან ურთიერთობდნენ, ძალიან თავისუფლად შეიძლება ეს n, ანუ ისეთი დიზაინი შექმნა, ესეთი კოდი შექმნა, როცა ეს n კლასი ყველასთან დაკავშირებულია. ახლა, რატო შეიძლება იყოს ეს პრობლემა, რომ
ეს კლასი მაქვს და ყველა ყველასთან არის კავშირში. ერთი თუ არ მუშაობს, ერთი თუ არ მუშაობს. ხო, ერთი თუ არ მუშაობს, ყველა თუ მუშაობს? ერთი თუ შეცვალე. ხო, ერთი თუ არ მუშაობს, არც ერთი არ მუშაობს, ეს სწორია პრინციპში და უფრო მნიშვნელოვანია რომ ყველა თუ მუშაობს. ერთი თუ შეცვალე, ყველა შეცვლა მიწევს, ანუ რა ვისთანაც ვარ კავშირში, ანუ მე თუ შევიცვალე, ყველას ცვლილება უწევს, ხო? ამას ქვია n კვადრატ ლიმიტი, ანუ დიდ სისტემებს აქვთ ხოლმე ეს პრობლემა, ეს n კვადრატ ლიმიტი არის ეს პრობლემა, რაც თუ n-ცალი კლასი მაქვს, კავშირების რაოდენობა არის n კვადრატი და შესაბამისად ცვლილებების რაოდენობა, ანუ რაც მე შეიძლება, ანუ მონოლითური სისტემა გამომდის რა, რასაც ყველაფერი ერთ ქვაბში არის მოხარშული ფაქტორად. რაღაც ერთი შეცვლა მარტივად სხვებისგან დამოუკიდებლად არ შემიძლია. ამის გამო აკეთებენ შემდეგ რაღაცას, რომ ანუ ეს რო არ მოხდეს, ანუ ეს n კვადრატ ლიმიტს რო არ მივარტყათ თავი, აკეთებენ ასეთ რაღაცას, რომ ამ კლასებს გარკვეულ ჯგუფებად ყოფენ, მოდულებად ყოფენ და თითოეულ მოდულს ესე იგი, მე თუ მაქვს, მოდი დავხატოთ რა, რაღაც ერთი კლასი, ორი კლასი, 3, 4, ხო, ნუ რაღაც კლასები მაქვს და ამ კლასებს შორის ნუ რაღაც კავშირები არის. ხო, ანუ იმის მაგივრად, რომ ეს თითოეული კლასი ყველასთან, ყველასთან უკავშირდებოდეს ერთმანეთს. ამის მაგივრად რაღაც გარკვეულ კლასებს, ხო, შეგვიძლია რა გარკვეულ კლასებს მოდულებში გავაერთიანოთ. მაგალითად, ეს შეგვიძლია ერთ მოდულში გავაერთიანოთ და ამას წინ ქონდეს რაღაც ინტერფეისი, ხო, ამ კლასების სამ კლას, ხო, რაღაც ინტერფეისი ქონდეს, რომლის უკანაც ახლა ეს რეალური იმპლემენტაცია, ხო, ნუ რაღაც რეალური კლასები. მაგრამ ამ ინტერფეისში სულ რაღაც სიტყვაზე რაღაც 3 ან 4 ცალი მეთოდი იყოს, რომელიც ინფორმაცია იქიდან გამოაქვს და რომელსაც ინფორმაცია შეგიძლიათ შეაქვს ამ მოდულში, ხო? და ანუ ეს იქნება ჩემი ინტერფეისი, ხო, ანუ რაღაც 4 ცალი მეთოდი დაუშვათ და ყველა, ესე იგი, ეს დანარჩენი კლასები მარტო ამ 4 ცალი მეთოდს იცნობენ და აი ამ დანარჩენ შიგნით რა ხდება, არც ერთს არ იცნობენ. ახლა ეს რატო არის კარგი? ეს არის კარგი, იმიტომ რომ მე რო რაღაც ცვლილებას გაკეთება მიწევს, ანუ ამ კლასის შიგნით როცა მიწევს ცვლილების გაკეთება, გარეთ ყოფი კლასები საერთოდ არც იციან თუ ეს კლასი არსებობს, იმიტომ რომ ამ ინტერფეისის გარდა არაფერს არ ცნობენ. არც იციან თუ ეს კლასი არსებობს და შესაბამისად ამ კლასის ცვლილება მხოლოდ შეიძლება ცვლიდეს ამ შიგა მოდულში შიგნით არსებულ კლასებს. ანუ ხადი ახლა აქაც კავშირები რაც უფრო ცოტა მექნება, ხო, ანუ კლასებს შორის კავშირები რაც უფრო ცოტა მექნება, მით უფრო ნაკლები არის, ესა რა ქვია, ჩასატარებელი სამუშაო ცვლილებების დროს. ხო, და ამ დროს საუბრობენ დიკაპლინგზე, ანუ ეს კაპლინგზე და დიკაპლინგზე, როცა, ესე იგი, რას ნიშნავს, რომ ორი კლასი არის coupled, ანუ დაწყვილებული, ხო? ხო, თუ ქართულად გადავთარგმნით, არის დაწყვილებული თუ მათ შორის ჭედრო კავშირია, ანუ ერთი კლასი მეორეს ჭედროთ იყენებს. და კლასები არიან decoupled, ხო? განწყვილებული? ხო, decoupled, განწყვილებული თუ ამ კლასებს შორის ჭედრო კავშირი არ არის და პრინციპში ერთის ცვლილება მეორეზე არ ახდენს დიდ გავლენას. ესე იგი, ამ coupling decoupling-ზე კიდე გვექნება მომავალში ძა ლექციები და ძალიან მნიშვნელოვანია ეს decoupling-ის პრინციპი, ანუ რომ კლასები, ესე მაგრამ ჩვენ ესე იგი თელი მოღამე არის, რომ ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად კლასებს შორის კავშირები იყოს decoupled, ანუ არ იყვნენ კლასები ერთმანეთთან ძალიან ჭედრო კავშირში. ხო, ესე იგი, საუბრობენ ინტერფეისი და იმპლემენტაცია, ხო, პრინციპში ამაზე ვისაუბრეთ, ხო? ანუ ეს არის ინტერფეისი რეალურად, რასაც სხვა, ასე ვთქვათ, კლასები იყენებენ და იმპლემენტაცია, რეალური იმპლემენტაცია, ნუ არის აბსოლუტურად განსხვავებული და შეიძლება გაცილებით დიდი იყოს, ნუ როგორც წესი, კარგია ხოლმე, როცა ინტერფეისი რაღაც ცოტა არის, ანუ ცოტა მეთოდები გაქვს, ხო, ინტერფეისში და ნუ მის უკან რაღაც დიდი რეალურად დიდი იმპლემენტაცია გაქვს ხოლმე. ანუ ეს ამას ქვია მოდულარობა, მოდულარობის პრინციპი, რომ ესე იგი, მე ჩემი კოდი დავყო მოდულებად, ხო? და ეს მოდულების შორის რაღაც მქონდეს ინტერფეისები და ეს მოდულები ერთმანეთთან ამ ინტერფეისების საშუალებით ურთიერთობდნენ, რაც მე მაძლევს ანუ decoupling-ის საშუალებას. ასევე მაძლევს, ანუ ეს მოდულარობა n კვადრატის ლიმიტს solution-ი არის, ხო, ფაქტიურად n კვადრატის ლიმიტის, იმიტომ რომ რატო არის solution-ი? ანუ მე რო რაღაცის შეცვლა მჭირდება, მე მჭირდება შეცვლა ამ მოდულის შიგნით, ან მოდულის გარეთ, ხო, ანუ ეს ცვლილებები, ნუ
ძალიან იშვიათი იქნება. Code reuse-ი ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც რაღაც ერთი მოდული მაქვს დაწერილი, შეიძლება მე სხვაგან გამოვიყენო და რაღაც სხვა სისტემებში ჩავრთო, ესეც მნიშვნელოვანია და team programming-იც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება მოდულები, სხვადასხვა მოდულები, ანუ წინასწარ ინტერფეისებზე შევთანხმდეთ და მე მოდულები ცალ-ცალკე პარალელურად წეროთ სხვადასხვა team-ებს. Ну, так. ხო, ინტერფეისები, ანუ ეს კონტრაქტებია, რომელიც ორ, ანუ ამ მოდულსა და ამ მოდულს შორის არის დადებული და ნუ როგორც წესი არის ცვლება, ნუ ცხადი შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ესე იგი ძალიან მაგის ალბათობა უფრო ნაკლები. მაგრამ შეცვლა როგორ არ შეიძლება ინტერფეისებს. კაი, მოდი გადავიდეთ ენკაფსულაციაზე რა. ენკაფსულაციის მთელი მოღამი ანუ ესე იგი ახ მე რომ მოდულზე ვსაუბრობ, ეს შეიძლება იყოს რაღაც კლასების ერთობლიობა, შეიძლება ერთი კლასიც იყოს მოდულად, შეგვიძლია ერთი კლასიც განვ ანუ არა აუცილებლად რაღაც ბევრი კლასი იყოს რა მოდულში. Ну ანუ მოდულა ზოგადი ცნება. ხო, ენკაფსულაციაზე როცა გვაქვს საუბარი, ანუ ენკაფსულაციის მთელი მოღამე არის, რომ მოდულის ირგვლივ ავაშენო კედელი. რომ სხვა ტიპები, ანუ სხვა მოდულიდან ტიპები მარტივად ამ მოდულში ჩემ მოდულში ვერ შეაღწიონ. ანუ მთელი ენკაფსულაცია არის ეს. რა ესე რა ქვია, ჩემ მოდულის ირგვლივ ავაშენო კედელი, რომ სხვებმა ამ მოდულში ვერ შეაღწიონ. ხო? და ესე იგი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რატო შეიძლება იყოს ეს მნიშვნელოვანი? ინკაფსულაცია, რომ ანუ რატო მინდა რომ ამ ჩემი მოდული რაღაც ერთი მოდული იზოლირება მოვახდინო? ხო, სწორია, ხო, ესე იგი, ანუ პრინციპში ყველაფერი, რაც ითქვა, ყველა სწორი არგუმენტია. ხო, არ ცოდნა, რომ ამ მოდულში რა ხდება, არ ცოდნა ეს კარგი, ანუ მე როცა არ ვიცი რა ხდება იმ მოდულში, ამას უბრალოდ ვიყენებ, ეს არის კარგი. რატო შეიძლება იყოს ეს კარგი? ხო, ანუ ჯერ თუ არ ფიქრობ ის როგორ არის იმპლემენტირებული, მე უბრალოდ კოდს წერ მის ინტერფეისზე, ხო, ანუ არ ფიქრობ როგორ არის იმპლემენტირებული. მეორე ტიპ იმ ტიპმა რომ ვინც ანუ ეს მოდული დაწერა, რო ადგეს და ახალი ალგორითმით რა უკეთესი ალგორითმი დაწეროს, რაც მე არ ვიცი. მაგ შემდეგ რაც ანუ ესე თუ ცხადია ინტერფეისი არ შეცვლის, მე კოდი გამიუჯობესდება, რომელსაც რასაც ვიყენებ, ისე რომ ნუ პრობლემა არ, ანუ ჩემ კოდს არაფერი არ მოუვა რა, ანუ მე შეცვლა კოდის არ დაბჭირდება. ხო, მოკლედ ამიტომ ესე იგი ეს ინკაფსულაციის პრინციპი, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი და ანუ ახლა დეტალურად ნახოთ და გავარჩიოთ რა არის ინკაფსულაციის პრინციპი. ესე იგი ყველა ხო, ესე იგი ყველაზე ტრივიალური გამოგვიგონება ინკაფსულაციის პრინციპის არის ეს public და private keyword-ები, რომ როდესაც მე რაღაც public და private მეთოდები ან instance ვთვალდები მაქვს ჩემს კლასში. ხო, ესე იგი ცხადია, რაც ნაკლები იქნება public მეთოდი და public ზოგადად instance ვთვალდი public-ი ძალიან ცუდი იდეა, ამაზე ცალკე კიდევ ვისაუბრებთ. ესე იგი რაც ნაკლები იქნება ინფორმაცია, რომელიც სხვისთვის არის ხელმისაწვდომი, ხო? მით უკეთესია, იმიტომ რომ ესე იგი, რაც მეტი private მეთოდი მაქვს, მით უფრო ესე იგი დიდი კედელია ფაქტიურად, რომ ანუ შეგნით შეღწევა, მით უფრო რთული ხდება. ასევე ესე იგი ინკაფსულაციის ნაწილია პრინციპში ცვლადები და ცვლადების სად აღწერთ ცვლადებს. უფრო სწორედ ესე იგი, ნუ შეგვიძლია ჩავთვალოთ. ანუ ჩვენ გახსოვთ ხო, ვისაუბრეთ, რომ ესე იგი მთელი ამ ინკაფსულაციის და მთელი ამ OOP-ის პრინციპში ერთ-ერთი მიზანი არის, ობიექტ ორიენტირებული პროგრამის მიზანი არის, რომ ეს ბაგები, ასე იგი, ბაგების ალბათობა შეამციროს. და ნუ კოდის შეცვლა გახადოს მარტივი, ხო? ანუ ძირითადი მოღამე ეგ არის. ხო და ბაგების ალბათობის შემცირება, ანუ ბაგების ლოკალიზაცია ძალიან არის კავშირში იმასთან, თუ სად წერთ ცვლადებს, ცვლადების აღწერს, აღწერის პრინციპთან, რაც ნუ შეგვიძლია ვთქვა, რომ ინკაფსულაციის ნაწილიც არის. ხო, ესე იგი, ახლა სად უნდა აღწეროთ ცვლადები? კარგია ცვლადებს, რომელსაც აღწერთ, მათ თუ მინიმიზაციას, ანუ scope-ს, ცვლადის სიცოცხლის ხანგრძლივობას მინიმიზაციას თუ გაუკეთებთ რა, ანუ ცვლადები რაღაც დიდხანს რო არ ცოცხლობს, ანუ ლოკალურ ცვლადებზეა საუბარი, ნუ პრინციპში ინსტანს ცვლადებზე შეგვიძლია იგივე ვთქვა. მაგალითად, for ციკლის გარეთ აღწერილი ცვლადი, რომელიც for ციკლის შიგნით იყენებ, ანუ
ციკლისტულად. არ ძალიან ცუდი იდეა. რატო შეიძლება ეს ცუდი იდეა? ესე იგი, ბაგის ზედმეტ ალბათობას აჩენ და როდესაც რაღაც შეცდომა მოხდება, ანუ შენ უკვე იმ ცვლადში რა ინფორმაცია უნდა ეწეროს, შენ უკვე თელ ისა რა ქვია, ფორციკლის გარეთ თელ ასე ვთქვათ, მეთოდში გაქვს ეს ცვლადი exposed, ანუ გამოვლენილი და ნებისმიერ ადგილას შეიძლება ბაგი ყოფილიყო რა, თუ რაღაც იმ ცვლადზე არის ბაგი. ხო, თუ ეს მინიმალ სკოუპი შემცირებული, ანუ მინიმალური სკოუპი ხო? მაშინ ესე საძემნი შეცდომების საძემნი არეალი არის, ნუ ცხადია ის შემცირებული ის სკოუპი რაც გაქვს. ხო, ამიტომ ესე იგი მინიმალური, ესე იგი ამიტომ არის ზუსტად რომ ესე იგი ცვლადები რომელსაც აღწერთ, გამოიყენეთ ხოლმე, ანუ აღწერეთ ხოლმე მაშინ სადაც გამოყენება გჭირდებათ არა მეთოდის დასაწყისში. ხო, იმიტომ რომ მეთოდის დასაწყისიდან იქ სადაც ეს ცვლადის გამოყენება დაგჭირდა 1000 რაღაც შეიძლება მოხდეს. ხო, ამიტომ გამოყენება სადაც გჭირდებათ იქ აღწერეთ ცვლადები და კიდე ასევე მნიშვნელოვანი რაღაცა გლობალური ცვლადები არ გამოიყენოთ არასოდეს, იმიტომ რომ გლობალური ცვლადების გამოყენების ამაზე, ნუ კიდე გვექნება ცხადია საუბარი. ჯერით რომ ტესტირება შეუძლებელია ფაქტობრივად, თუ გლობალური ცვლადი მაქვს, აი ესეთი კოდის ტესტირება, არატესტირებადი კოდი გამოდის. და მეორე, ესე 1000 ადგილიდან შეიძლება ეს ცვლადი შეიცვალოს და მე არ ვიცი, ანუ არ მაქვს ეს ლოკალიზებული ეს ცვლადის, ანუ ბაგი თუ ამოჩნდა, ის ბაგის ლოკალიზებული, ბაგი ლოკალიზებული აღარ მაქვს რა, ანუ თელი, ასე ვთქვათ, ეს გლობალური კოდი არის ალბათ თელი გლობალური კოდი შეიძლება იყოს ეს ბაგი. ხო, არა, public ცვლადს არ ნიშნავს, გლობალური ცვლადი კლასის შიგნით აღწერილი ცვლადია, რომელსაც რამოდენიმე მეთოდი იყენებს, ეს ერთი, და რომელიც ობიექტის state-თან, რომელსაც ობიექტის state-თან არანაირი კავშირი არ აქვს. გასაგებია, ხო? შეიძლება private იყოს, კი? ეს გლობალური ცვლადი შეიძლება იყოს private-ი. ანუ ესე იგი, გლობალური ცვლადია როგორც ცვლადი, ეს როცა მეთოდიდან მეთოდზე რაღაც ინფორმაციის გადაცემა გინდა და შენ რაღაც გლობალურ ცვლადს აღწერ, იქ ჩაწერ ამ ინფორმაციას და ეს მეორე მეთოდი ინფორმაციას წაიკითხავს. ძალიან ცუდი იდეა, არასოდეს ასეთ რაღაცა არ გააკეთოთ, ხო? ესე გლობალური ცვლადი და ინსტანს ცვლადი ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდება, მიუხედავად იმისა, რომ ორივე ერთნაირად აღიწერება, ხო? ანუ ორივე არის კლასში შიგნით აღწერილი ცვლადი, ხო? ანუ კლასის შიგნით კლასის ცვლადი ორი. ხო, ანუ თუმცა ინსტანს ცვლადი არის ცვლადი, რომელიც კლასის state-ს განსაზღვრავს, ანუ უბრალოდ ობიექტის state-ს განსაზღვრავს და ეს ცხადია მოსულა, რომ ესე ობიექტი რა მდგომარეობაშია, ანუ ის კედელი აქვს თუ არა აქვს თუ ასე შემდეგ. ხოლო გლობალური ცვლადი არის საჭირო, იყენებენ ხოლმე, წერენ ხოლმე იმისთვის, რომ რათა ორ ან რამოდენიმე მეთოდ შორის ინფორმაცია გაცვალონ. რაც ცუდია, ცხადია მეთოდებმა ერთმანეთის ინფორმაცია თვითონ, ანუ უნდა გადასცე თვითონ, ანუ არგუმენტად თუ რა ინფორმაციის გადაცემაც გინდოთ და არა სადღაც გლობალურ ცვლადში. ვერ გავიგონე? ხო, ტესტირება რატო არ გლობალურ ცვლადებს შეუძლია, ამაზე ცალკე ლექცია გვექნება, ნუ მარტო ამაზე არ მარტო, გვექნება ლექცია, რომელსაც global state-ზე და global state-ის შეუძლებელ ტესტირებაზე ვისაუბრებთ. ანუ ახლა არა, შეუძლებელი, ანუ არას global, ხო, ესე შეუძლებელია ფაქტიურად რა, არა ტესტირებადი კოდი გამ, ანუ ტესტირება შეიძლება. როგორ? სტატიკურიც იგივეში გადის. სტატიკურ ცვლადებიც global state-ში გადის და მაგაზე გვექნება ცალკე ლექცია. ანუ ჯერ ესე იგი, ჯერ რაღაც შესავალ რაღაცებს ვაკეთებთ რა. სტატიკურ ცვლადებზეც გვექნება საუბარი მაშინ, მერე. ხო, ესე იგი, ინკაფსულაციის მთელი მუღამი არის ის, რომ თუ მე მაქვს რაღაც ობიექტი, ამ ობიექტმა ეს ობიექტი თვითონ იყოს პასუხისმგებელი თავის state-ზე, ანუ ყველაფერი თვითონ შეცვალოს, თუ რამე შესაძლებელია, ეს ერთი. მე როდესაც ტიპი, რომელიც ამ ობიექტს ვიყენებ, ჩემთვის ეს ობიექტი იყოს როგორ ჩავი ყუთი, როგორ არის იქ იმპლემენტაცია გაკეთებული, ეს არ ვიცოდე. და პრინციპში ფეხებზე მე, ანუ რაღაც ინტერფეისით ვიყენებდე და იმის უკან რა დევს ფეხებზე მე კიდევს. ხო, ესე იგი, ხო, ნუ კლიენტი ესე იგი ამ public interface-ზე არის დამოკიდებული და მე ფაქტიურად ამ ობიექტს ვიყენებ როგორც სერვის, ანუ ეს ობიექტი მაწვდის მე რაღაც სერვისებს და მე ამ სერვისებს ვიყენებ და ნუ მე ამის უკან რა არის კიდია. ანუ ეს software as a service-ი ცალკე ასე ვთქვათ, ეს არის მიმდინარეობა, რომელიც ამაზე არის თავდამომდე აგებული და ამაზეც პრინციპში მე უფრო დეტალურად ვისაუბრებ, როცა
როცა ვებზე გადავალთ, იმიტომ რომ უფრო ვებში ხვდება ხოლმე ეს. Ну, anyway. Შეგვიძლია ვისაუბროთ API დიზაინზე, ხო? Да, ესე იგი, ჩემი კლასი შემიძლია წარმოვიგინო როგორც ტიპი, ანუ რაღაც entity, რომელიც აი ამ რაღაც API-ს მაძლევს იმისთვის, რომ რაღაცები გავაკეთო, რა? მაგალითად, string კლასი რაღაც API-ს მაძლევს იმისთვის, რომ string-ებზე манипуляციები გავაკეთო. ეს API არის, ну, რაღაც ის მეთოდები, რომლებიც ამ string კლასს აქვს public მეთოდი, ხო? ანუ ასე შეხედეთ ხოლმე კლასებს, ან კლასებს როცა დაწერთ, ან კლასებს როცა წერთ, შეხედეთ ხოლმე ანუ ეს კლასებს ვინც გამოიყენებს, ანუ ის როგორ, ანუ რა მეთოდებია მისთვის, ანუ შეხედეთ ხოლმე არა ისე როგორ კოდი იმპლემენტატორი ამ კლასს, არამედ შეხედეთ ისე როგორც იუზერი, რომელიც ამ კლასს ეს კლასი მე უნდა გამოიყენოს. ზუსტად ამიტომ არის test driven development-ი ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ჯერ საშუალებას გაძლევთ, რომ ჯერ კლას სანამ არ დაგიწერიათ, ამ კლას უყუროთ როგორც user-მა, როგორ გამოიყენებდით ამ კლას. ამიტომ test driven development-ით გააკეთეთ ხოლმე კოდი, ან ჯერ დაწერეთ ტესტები, რათა მიხვდეთ როგორი user-ები იქნებით ამ კლასში და მერე გააკეთეთ რეალური იმპლემენტაცია იმ კლასის. ანუ ეს კარგი რაღაც. მოდი მარტივი მაგალითი ვნახოთ ერთ-ერთი კლასის. აი, წარმოვიდგინოთ ასეთი კლასი რა. ვაი, მოდი ჩამოვწეროთ ცოტა, რომ გამოჩნდეს. My point კლასი, რომელსაც აქვს ორი ცალი instance ვლადი, public instance ვლადი x-ი და y-ი და ნუ აქვს რა კონსტრუქტორი x-ზე x-ი, ხო? რა პრობლემა აქვს ახლა ამ კლასს? ხო, ანუ public instance ვლადები, არის პრობლემა. რატო არის ეს პრობლემა? გამოყენება ასე უფრო მარტივი არ არის. შევქნი ახალ points, point რაღაც px პირდაპირ მივანიჭებ 17, py მივანიჭებ 18 და ნუ უფრო მარტივად გამოვიყენებ რა ახლა. რატო მინდა მე რომ ის რაღაც get მეთოდი ეს private იყოს, ეს x-ი და y-ი და get მეთოდი კონდეს და ანუ z-მეტი კოდი რატო უნდა წერო რა? ანუ p-წერტ ისე რა point-ის რაღაც get x-ი, მე რა get y-ი. z-მეტი კოდის წერა მიწევს რის გამო რა? ორი რაღაც ბანძი ცვლადის გამო. რატო? რატო არის კარგი იდეა? მაინც. არა, ცუდი სტილი, ანუ სტილი რა ახლა? ანუ პიჯაკი არა ცუია თუ რატო ცუდი სტილი? ანუ არა, ცუდი სტილი არა. ხო, ესე იგი, ეს იმპლემენტაცია რატო არის პრინციპში უკეთესი იმპლემენტაცია? ხო? ოჩას, ხო? ანუ private instance ვლადები შევქმენი, ხო, ის კონსტრუქტორი, იგივე კონსტრუქტორია, მაქვს ეს get x-ი და მაქვს ეს get y-ი. მიუხედავად იმისა, რომ sin, ანუ კოდის წერა, ეს ბევრ text უფრო მეც წერ, მაინც უკეთესია. რატო? იმიტომ რომ ამის მერე მე ესე იგი რა მაქვს exposed, ანუ რას users class-ის users რას ვაძლევ, ხო? მე class-ის user ვაძლევ, რომ ჩემ იმას რა ქვია, კლას აქვს ნუ კონსტრუქტორი გასაგებია და ეს ორი ცალი get x და get y მეთოდი. User-მა იცის ეს. ანუ ჩვენ შორის კონტრაქტი, ხო, ანუ იმპლემენტატორსა და user შორის არის ეს get x და get y ფაქტიურად, ხო? ხო, ახლა მე შემიძლია რომ მოვიფიქრო რა, რომ აი ეს კლასი, ანუ კლასის შიგნით რაც მინდა, ის შემიძლია შევცვალო. მას შემდეგ რაც ამ get x და get y-ს არ შევ თუ, ესე იგი, get x და get y-ს არ შევ. ანუ მე შემიძლია პრინციპში არავინ არ დამიშლოს, რომ ეს პატიცემული x-ი და y-ი კი არ შევინახო აქ საერთოდ. არამედ შევინახო პოლარულ კოორდინატებში, ხო? ანუ რადიუსს შევინახო და კუთხე შევინახო, ხო? თეტა კუთხე შევინახო, ერით და თეტა შევინახო. ეს ჩემი ისა, ანუ რატომღაც, ანუ ახლა ეს მარტივი კლასია და ნუ გასაგებია, რომ აქ შეიძლება ეს საჭირო არ ყოფილიყო, მაგრამ კოდის ცვლილება, რომ ანუ რატომღაც თუ გადავწყვიტე, რომ იქ x-y-ის მაგივრად მე, ანუ ეს დეკარტული კოორდინატების მაგივრად მინდა შევინახო, ესე რა ქვია, პოლარული კოორდინატებით ჩემი წერტილები. ამის საშუალებას ეს მაძლევს. როდესაც ის პირდაპირ x-y-ი რო exposed ქონდა, ხო, ანუ ეს პირველი კლასი. აი ეს ამის საშუალებას ფიზიკურად არ მაძლევს, იმიტომ რომ ყველა უკვე ახლა x-y-ს დეკარტულ კოორდინატებს იყენებს და აქ რომ მე ეს რო გადავწერო ახლა პოლარული კოორდინატებით, ყველაფერი უნდა შევცვალო აბსოლუტურად ვინც ამ პოინტზე. გასაგებია? ოღონდ ეს არის ესე რა ქვია, ინკაფსულაციის ერთი, ну, ყველაზე რაღაც ტრივიალური მაგალითი, ვაი, სად არის?
ბიჯოს. აა, კი. ხო, კაი, მოდი ეს თქვით. მოდი ასეთი მაგალითი განვიხილოთ რა. გვაქვს დაუშვათ რაღაც ისა გაქვთ რა. ონლაინ შოპი სიტყვას. და ამ ონლაინ შოპს გააჩნია, ესე იგი, ნუ როგორც ყველა ონლაინ შოპს გააქვთ რაღაც აიტემები, რომელსაც წყიდით და ნუ გააჩნია, ნუ ქართი, ხო, ესე იგი, როგორ არის ქართ, როგორ იქნება? კალათი, ხო? კალათი, რომელშიც ამ აიტემებს ჯერ ყრით, ანუ იმ რაღაცებს ყრით, რომ რის ყიდვაც გინდათ და მერე ნუ ამ კალათიდან ნუ ჩეკაუტით, ჩეკაუტ პროცესს მერე ნუ ყიდულობთ რეალურად ამ კალათში არსებულ აიტემებს, ხო? ესე იგი, კარგი, ანუ ესე როგორ არაგეთ ამის იმპლემენტაცია, ხო? ანუ კარგი იდეა თუ ამ კარტს ექნება ეს კოლექცია აიტემების, ხო? რაღაც კოლექცია. ხო? და ესე კარტს ექნება აგრეთვე სიტყვაზე თუ მე შიპინგით მაინტერესებს ამის ჩემომდე მოვიდეს. შიპინგ ჩოის, ანუ როგორ მოდი, ანუ რაღაც მით მოდის, რა ქვია, FedEx-ით მოდის ჩემამდე თუ საქართველოს ფოსტას მოვაქვთ, როგორ? არა, მშვენიერია, ხო? ანუ ეს ჩოისიც მინდა რომ ქონდეს. ხო, ესე იგი, ოპერაციებად მეთოდები რა ექნება ამ ჩემს კარტს, ხო? Card class. ხო, ანუ დამატება აიტემის, ხო, ეს აიტემის დამატება და წაშლა. დამიბრუნ, ანუ კარგი აზრია თუ კარგი იდეა თუ მექნება ჯამი ფასის, ანუ ეს რა ფასი, რა ღირს თითოეული აიტემი ამ ჩემს კალათში, ამის ჯამს თუ დამიბრუნებს? აგრეთვე კარგი იდეა თუ დამიბრუნებს რაღაც FedEx-ით მიტანა ამ კონკრეტული აიტემების რა ღირს, ხო? ამ ინფორმაციას დამიბრუნებს და ნუ დამიბრუნებს რაღაც საბოლოო კლიენტ ჯამი რა დამიჯდება ესენი რომ სახლში გამოვიწერ. ახლა ყურადღებით თუ დააკვირდებით, ესე იგი, ამ card class რაც ახლა აღწერეთ. აქვს ძალიან მინიმალური ანუ მინიმალური მეთოდები აქვს public ფაქტორად რა. მაგალითად არა აქვს არასწორი იქნებოდა რომ ეს გავკეთებია როგორ რომ შემეძლოს რაღაც მეშვიდე აიტემის დაბრუნება, მეტად რა ქვია, კალათიდან მე ანუ ამ კალათში არსებული მეშვიდე აიტემი დამიბრუნე და ანუ მე რო მე ვითვლი ახ პირველ მეორე მესამე დავაბრუნო ეს თითოეული აიტემი, დავთვალო ამათ ფასები და ესე იგი, სადღაც სხვაგან ვითვლი და ასეთ რაღაცებს, ხო? ანუ ეს იქნება არასწორი, ხო? ანუ კარგია, როდესაც ამ კლას თვითონ აქვს რა ეს ფასის დათვლის ფუნქციონალური. ანუ მე კი არ მეუნება აგერ შენ ეს კონკრეტული აიტემები მაქვს მე და შენ ფასი დათვალე და როგორც გინდა, რაც გინდა ის უქენ. არამედ მე უკვე მაძლევს საბოლოო ფასის, ასე ვთქვათ, შესაძლებ ინფორმაციას. ხო? ანუ რატო არ ეხეს კარგი, ხო? მარტივია იუზერებისთვის, ვინც კლიენტებისთვის, ვინც ამ კლასებს გამოიყენებს და მეორე, არანაირი ეს არ აგოქ, ანუ როგორ ინახავს ამ ინფორმაციას? ანუ ეს ჩვენთვის exposed არ არის. შეიძლება იქ რაღაც არაილში ინახავდეს, შეიძლება ჰეშმებში ინახავდეს, რატომღაც უფრო სწრაფად რომ მოძებნოს, არ ვიცი. მოგეთ, კაცმა არის. როგორ ინახავს? რაც პრინციპში კარგია, იმიტომ რომ მე ცვლილების საშუალებას მაძლევს. ანუ რაც უფრო ინფორმაციის დამალვა ყოველთვის კარგია, ხო? რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა დავმალოთ კლიენტისგან, იმიტომ რომ მე ცვლილებები ხდება მარტივი. ცვლილებები ხდება მარტივი, იმიტომ რომ იუზერმა ისედ ანუ კლიენტმა ისედაც არიწოდა ინფორმაცია და ну, цадия მე როგორც მინდა ისე შევწო. კარგი. გადავიდეთ ხო, ესე გადავიდეთ ინტერფეის დიზაინზე. ხო, ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია რა. თქვენ სტრუქტურა, რასაც ააგებთ, ანუ კლასების სტრუქტურა, რასაც ააგებთ, ხო, ანუ დიზაინი, რასაც ქვია, არქიტექტურა თქვენი პროგრამის, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ტექნოლოგიები, რასაც იყენებთ კოდის წერის დროს. გასაგებია? გაცილებით მნიშვნელოვანია სწორი სტრუქტურა ააგოთ და ეს კლასების იერარქია იყოს სწორი, ვიდრე ნებისმიერი ტექნოლოგია, რასაც არ უნდა იყენებდეთ. იმიტომ რომ ეს სწორი დიზაინი და სწორი არქიტექტურა მოგცევს საშუალებას, რომ მარტივად დაწეროთ კოდი და არა სიტყვაზე რაღაც ამ ფრეიმვორკს ვიყენებ და ეს მიმარტივებს კოდის წერას, ან იმ ფრეიმვორკს. გასაგებია, ხო? ანუ ეს ცოდნა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ნებისმიერ ფრეიმვორკისა თუ ტექნოლოგიის ცოდნა. ხო, ესე იგი, OOP-ის პრინციპები, ანუ ერთ-ერთი, ანუ ამ მთელი კურსი, ეს კურსი იქნება ამ OOP-ის პრინციპებს, ხო? მაგრამ ესე ახლა დღეს რა პრინციპებზე ვისაუბრეთ, არის ინკაფსულაცია, ხო, რაზეც ქონდა პრინციპში საუბარი.
მეორე არის რომ ინტერფეისი კლას როდესაც წერთ თქვენ და იფიქროთ ინტერფეისზე რა ინტერფეისი კლიენტი რომელიც ამ კლას იყენებს ანუ იმ ინტერფეისზე რა კონტრაქტით ფაქტურად დადეთ კლიენტთან ვინც გამომყენებელთან კლასის და ესე იგი თქვენ როდესაც კოდს წერთ ანუ ამ კლას წერთ თქვენ უნდა იფიქროთ პირველ რიგში ამ ინტერფეისზე და მერე უნდა იფიქროთ იმპლემენტაციაზე ანუ ასევე როდესაც სხვა კლას იყენებთ არასდროს არ იფიქროთ, ესე იგი, როგორ არის ეს კლასი იმპლემენტირებული, ანუ ეს ანუ ეს არ არის სწორი, რომ ესე იგი თქვენ გამოყენე სხვა კლას გამოყენების დროს რაღაც ისეთი კოდი დაწეროთ, რომ ანუ კონკრეტულ იმ იმპლემენტაციაზე იყოს მიმული, იმიტომ რომ ის იმპლემენტაცია შეიძლება შეიცვალოს, ხო? ანუ ამის დიკაპლინგის საშუალებას აღარ აძლევთ თქვენ თავს, ხო? ანუ თუ კონკრეტულ იმპლემენტაციაზე მიაბით თქვენი კოდი. ხო, ესე იგი ინტერფეის based, ანუ ესე იგი ამ ანუ კონტრაქტების დადება ქვია ამას რეალურად, როდესაც წინასწარ დებთ ესე კლასის დაწერის წინ, წინასწარ დებთ კონტრაქტს კლიენტსა და იმპლემენტატორს შორის, რას გააკეთებს ეს კლასი. ხო, ანუ ეს ძალიან კარგი მექანიზმია. ხო, ახლა რატო არ ძალიან კარგი მექანიზმი? პირველი რომ ცხადია, ჩეინჯები მარტივი გასაკეთებელია, ანუ როცა მინდა მაშინ შევწვი, რასაც მინდა იმას, თუ ეს ინტერფეისი არ შევწვალე. მეორე მე თავისუფალი ვარ, ანუ ესე იგი მე როდესაც ინტერფეისი შევათანხმე, ანუ იმ კოდს როცა მინდა მაშინ დავწე რა, ანუ როცა ინტერფეისი შეთანხმებული. მანამდე შემიძლია სტაბები მქონდეს, ხო, რაღაც სტაბ კლასია რეალური კოდი საერთოდ არ იყოს. ეს ერთი, მესამე არის რომ ტესტირება ხდება ძალიან მარტივი ინტერფეისის დაფიქსირების შემდეგ რა, ზოგადად ტესტირება, ანუ ამაზეც კიდე გვექნება საუბარი, როგორ უნდა გავაკეთოთ ამ დროს ტესტირება. Ну, ზოგადად ტესტირება კოდის წერის ამბავია ისიც. ამაც თავი ლექცია გვექნება. კაი. ესე იგი, დიზაინ ტიპები რა, ანუ რა ტიპები შეგვიძლია რომ, ანუ რა ტიპები შეგვიძლია რომ მოგცეთ, როდესაც კოდის დიზაინს აკეთებთ. პირველი, ძალიან მნიშვნელოვანი. კლიენტი უნდა იყოს კლიენტობა, კლასის კლიენტობა უნდა იყოს ძალიან მარტივი. კლასის კლიენტობა უნდა იყოს ძალიან მარტივი. იმპლემენტაცია შეიძლება იყოს რთული, ეგ პრობლემა არ არის. მაგრამ ვინც ამ კლასს იყენებს, იმისთვის ყველაფერი მარტივად უნდა ჩადეს. ხო. ხო, ესე იგი, როდესაც დიზაინზე ფიქრობთ, ამ დროს ძალიან ცუდია იმპლემენტაციაზე ფიქრი. ანუ ესე იგი, არ უნდა იფიქროთ იმპლემენტაციაზე, იმიტომ რომ როდესაც როგორ გავაკეთებ ამ რეალ, ანუ როგორ გავაკეთებ კოდს, იმიტომ რომ როგორც წესი, როდესაც აქედან მოდის ფიქრის პროცესი, როცა იწყება ახლა როგორ გავაკეთებ იმპლემენტაციას, ამის მერე ინტერფეისიც არის მიმული იმაზე, რა ქვია, იმპლემენტაციაზე და ერთ-ერთში იგივე ინტერფეისია რაც იმპლემენტაცია, როგორ წესი. ამიტომ არ არის სწორად ჯერ ყოველთვის ჯობია ინტერფეისზე იფიქროთ და მერე ამ ინტერფეისის რეალიზაციას როგორ გაკეთებ. ამიტომ არის test driven development კლავ კიდევ და კიდევ ამას ვის გამომერებ, ძალიან მნიშვნელოვანი. მერე ეს რა ქვია ინტერფეისი, ანუ ცხადია ესე იგი, რაც იდეა, რომელიც ანუ ინტერფეისი გაძლევს, ანუ მეთოდი, რომელიც ინტერფეისს გაძლევს, შეიძლება იყოს მარტივი ახსაქმელი, კი არა, უბრალოდ უნდა იყოს მარტივი ახსაქმელი, მის უკან შეიძლება რთული კოდი იმალებოდეს რა, ანუ თუნდაც იგივე index of string-ის index of-ი, ნუ მარტივი გასაგები რა მოძებს, მაგრამ რეალურად ამის უკან ნუ რა დიდ სამუშაოს აკეთებს, ხო? ნუ რაღაც გადაუყვება ყველას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც თქვენ დიზაინს, კლასის დიზაინს დაწერთ და ახლა ამ აღწერა გინდათ ეს კლასი როგორია, ხო? გინდა რომ აღწერო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს აღწერადი იყოს კლასი მარტივად. მაგალითად, ძალიან ასეთი ტრივიალური მაგალითია, თქვენ თუ ესა რა ქვია, კლას ან მეთოდ პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა. აღწერის დროს ამბობთ, რომ ეს არის მეთოდი, რომელიც აკეთებს ამას და რაღაცას. всё, ანუ არ ვარგა. ესე იგი, სავარაუდოდ ორი მეთოდი უნდა ყოფილიყო, ცალკე რომელიც იმას აკეთებს, ცალკე რომელიც ამას აკეთებს. მეორე, ეს არის კლასი, რომელიც არის პასუხისმგებელი რაღაც, ასე რა ქვია, მონაცემთა ბაზასთან კომუნიკაციაზე და გამოჩენაზე. სავარაუდოდ არ ვარგა. სავარაუდოდ არ ვარგა. ანუ ცალკე კლასი, რომელიც მონაცემთა ბაზასთან კომუნიკაციაზე პასუხისმგებელი, ცალკე კლასი, რომელიც არის ამის ვიზუალიზაციაზე პასუხისმგებელი. როგორ? არა, ინტერფეისი, ხო, ესე იგი,
რაღაც დიდი მოდული თუ მაქვს, ამ დიდ მოდულს შეიძლება კონდეს რაღაც ბევრ კომპონენტიანი ინტერფეისი ცხადია. ეს არნიშნოს, ანუ ეს სხვა რაღაც, ანუ ერთი კლასი როდესაც, მაგრამ ეს კლასი უნდა იყოს რაღაც კონკრეტულ ამოცანას უნდა ჭრდეს. ერთ კონკრეტულს. ხო. ხო, ესე იგი, ძალიან ხშირი არის შეცდომები, როდესაც ზედმეტ ინფორმაციას ვაძლევთ users იმაზე, თუ როგორ არის იმპლემენტირებული ჩვენი კოდი. ანუ ეს კარი გამოწეული იმით, რომ ჯერ იმპლემენტაციაზე ფიქრობს ხალხი და მერე ფიქრობს რა ინტერფეისით დაუკავშირდება მას user. ხო, ანუ ახლა ცუდი მაგალითი რა. ხო, ესე იგი, თუ მე მაქვს რაღაც binary tree, ანუ ორობით ძებნის ხე თუ მაქვს, დაუშვა არ არის ძებნის, ორობით ხე, ხო? და ესე რა ქვია, ამ მეთოდები ამ ძებნის ხეს რო კონდეს get left და get right, არის ძალიან ცუდი იდეა, თუმცა როდესაც ფიქრობ კოდის წერაზე, ა ეგრევე get left და get right ძალიან ისეთი ნორმალური მეთოდები გონია რა. ამ დროს შენ users, ანუ კლიენტს რაღაც ზედმეტ ინფორმაციას აძლევს, თუ როგორ არის ეს იმპლემენტირებული შენი ხე, ანუ რომ არსებობს რაღაც მარჯვენა და მარცხენას და აბსოლუტურად აფში არ აინტერესებს users ეს რეალურად. User შეიძლება აინტერესებდეს, ესე რა ქვია, ელემენტის მოძებნან, ელემენტის ჩამატება ამ ბაინარი ხეში. გასაგებია, ხო? ანუ get left და get right მეთოდები აბსოლუტურად ცუდი. ხო. ასევე როდესაც რაღაც ოპერაციებს, რაღაც მეთოდ ოპერაციებს აკეთებს, კარგია ხოლმე, რომ ეს ოპერაციები გააკეთოთ tell class. აი მაგალითს გეტყვით რა. თუ მაგ რაღაც mail-ის გაგზავნის სერვისი უფრო მაგ მაგალითად ან და ეს რაღაც mail class-ი მაქვს და ამ mail class-ს აქვს ეს სად უნდა გაიგზავნოს ეს mail-ი, ანუ ეს წერილი სად უნდა გაიგზავნოს? აქვს ეს რაღაც get street, get city, რაღაც get country და რაღაც get რაღაც. ეს რა ქვია? apartment და ასე შემდეგ მეთოდები, ხო? აი ეს აბსოლუტურად არასაჭირო ინფორმაციაა, ანუ ეს ცალცალკე არავის არაზრდოს, არაფერს არ გამოადგება, ხო? ანუ არის ზოგადად get address, კარგი არ რაღაც get address კონდეს, რომელიც თავიდან ბოლომდე მისამართს მიბრუნებს, ხო? ანუ მსგავს რაღაცეებზე იფიქრეთ ხოლმე. კაი, კიდევ ძალიან მაგარია, როდესაც თქვენ ასე იგი, ძალიან კარგია ხოლმე და კარგი solution-ია, როგორც წესი, როდესაც თქვენ როცა კლას დაწერთ, ამ კლასისთვის იგონებთ ინტერფეისს, ანუ რეალურად ინტერფეისი შეიძლება არ ასახავდეს იმას, რაც კლასში ხდება. ანუ ინტერფეისი შეიძლება იყოს ტყუილი, მოგონებული, ანუ გამოგონებული, რომ users რაღაც ეგონოს, რომ ეს კლასი როგორღაც არის იმპლემენტირებული, ამიტომ, მაგრამ სინამდვილეში კლასი ისე არ იყოს იმპლემენტირებული. ძალიან კარგი მაგალითია გამოგონებული ინტერფეისების, ძალიან კარგი მაგალითია string კლასი. როგორ არის string კლასი იმპლემენტირებული? ხო, ქარების მასივია, ალბათ, ხო, ესე იგი რაღაც 0-დან ანუ რაღაც length-1-მდე ქარების მასივიდან ამ ქარების მასივზე ხდება ოპერირება. ხო, არ არის ასე იმპლემენტირებული. ხო, ეს არის, ესე რა ქვია, ტყუილი, ხო, ანუ ესე იგი, კარგი ტყუილია, ანუ გონია, რომ ასე არის იმპლემენტირებული, ხო, ანუ ისეთი მეთოდები აქვს, რომ ძალიან ანუ რეალურად, ну, ჯერ ერთი რო სტრინგების იმპლემენტაცია სხვადასხვა ესე რა ქვია, ვირტუალურ მანქანას სხვადასხვანაირი აქვს, ხო? ეს ერთი. მაგრამ ერთ-ერთი, ну, რეალიზაცია არის ასეთი, სტრინგების, რომ არის რაღაც დიდი ქარების დიდი მასივი, ხო? და თითოეული სტრინგი არის ამ ქარების დიდ მასივში ოფსეტით და ლენგთით იმპლემენტირებული, ანუ ესე რაღაც დიდი მასივი მაქვს, აგერო დავხატოთ. და ერთი სტრინგი შეიძლება იყოს, ხო, ანუ ეს არის ქარების მასივი. ერთი სტრინგი შეიძლება იყოს ასეთი, რომ აგერ აქედან იწყება და აგერ მთავრდება, ხო, რაღაც ერთი არის სტრინგი. მეორე სტრინგი შეიძლება იყოს აგერ იწყება და აგერ მთავრდება. ანუ ერთმანეთის ქარებს იყენებენ რა ეს სტრინგები. გასაგებია? და რადგან იმიუტებლი, ანუ ამის შეცვლა, ამ ქარის შეცვლა ფიზიკურად არ შეიძლება, ხო? ამიტომ ერთი მეორის ქარს ვერ შევ. ყოველთვის ახალი იქნება რა ის. და ის ახალი როცა იქნება, ის ახალი იქნება ისეთ ადგილას, რომელიც ნარჩენებ ნაკლებ მეხსიერებას დაიკავებს. გასაგებია, ხო? არა, თუ შანსი არ არის, მაშინ ცალკე დაამატებს, ხო, იქეთ შექმნის. როგორ? Substring-ებს overch-ში აბრუნებს კი. Substring-ებს overch-ში აბრუნებს. ხო, იმიტომ რომ substring-ი პირდაპირ არის, ხო,
ანუ კარგი მაგალითია. ოდეს აფსტრინგი პირდაპირ არის აი ეს აქედან, ანუ ახალ იმას კი არ ქნის, ახალ სტრინგს კი არ ქნის აფსტრინგის დასაბრუნებლად. ანუ ჩვენი იმპლემენტაცია მაგალითად, ანუ ყოველ შემთხვევაში ეს აქ რაც იმპლემენტაცია ასე არის იმპლემენტირებული, პირდაპირ აბრუნებს აი ეს სტრინგი და აი აქედან აქ. ორ ცალცულად ცვლის ფაქტობრივად და ორჩი ბრუნდება. როგორ? Java string class-ი არის ასე, ზუსტი რეალიზაცია არის დამოკიდებული, ანუ სხვადასხვა ვირტუალურ მანქანას სხვადასხვა რეალიზაცია აქვს, თუმცა ეს საერთო თემა არის, რომ კი, შეგიძლიათ ნახოთ როგორ არის იმპლემენტირებული, რა თქმა უნდა. შეგიძლიათ შეგიძლიათ ნახოთ. კარგი. ასევე ძალიან კარგი აბსტრაქციაა ფაილური სისტემა. ანუ ფაილური სისტემა რა, ფოლდერი, რომ ფოლდერში კიდე შევავთ, ფოლდერი შეგიძლიათ ფაილი. ანუ ეს არის აბსოლუტურად აბსტრაქცია, ხო? ანუ არ არსებობს ფოლდერის ცნება, ანუ არის ერთი რაღაც hard drive-ი და ამ hard drive-ზე სადღაც რაღაც ადგილებში არის ფაილები შენახული, ხო? ანუ ფოლდერი და შეგნით კიდე ფოლდერი, ანუ ეს ყველაფერი არის აბსტრაქცია, ხო? ანუ იმისთვის, რომ user-ისთვის convenient, ანუ მოსახერხებელი იყოს ამ ფაილებზე მანიპულაცია. სხვათა შორის, ეგი პრინციპი ამ ფოლდერების ფაილურმა სისტემამ ამ აბსტრაქციამ უკვე დრო მოჭამა, რეალურად ძალიან ბევრი კომპანია, ძალიან ბევრია რამოდენიმე კომპანია, რომელიც ახალ ფაილურ სისტემებზე მუშაობს და ნუ ალბათ წესით ნუ უნდა შეიცვალოს ხოლმე ფაილურ სისტემები. დრო მოჭმულია უკვე რაც გვაქვს. Ну, მაგაზე დაგუგლეთ და ნახეთ ძალიან კაი რაღაცები. კაი, გავაგრძელოთ, ესა რა ქვია, ტიპებზე საუბარი. ესე იგი, კარგი აზრია, data და კოდი, ანუ ინფორმაცია და კოდი ერთი და იგივე კლასში თუ იქნება. ასე იგივე, ხო? კოდი და ინფორმაცია ერთი და იგივე კლასში თუ იქნება, ეს არის ყოველთვის კარგი აზრი. ხო, აი, აგ იხსენეთ ახლა ამას რას ნიშნავს ზუსტად. ესე იგი, პირველი მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც თქვენ რაღაც მეთოდს წერთ, ხო? ანუ თავშთ არის მეთოდი. ხო, ესე იგი, როდესაც მეთოდს წერთ და ნუ რაღაც ობიექტის მიმართ არის ეს მეთოდი. ამ ობიექტს ნუ receiver-ს უწოდებენ, ხო? ანუ და ეს მეთოდს უწოდებენ message-ს, ხო? და ეს ობიექტი receives the message, ხო? ანუ ობიექტს იღებს message, ხო? ეს ტერმინი უბრალოდ აღარაფერი. აღარაფერი საინტერესო აქვს. ხო, ესე იგი, კარგი აზრია, თუ data, რომელიც იცვლება, ანუ მეთოდი თუ data-ს ცვლის, ეს data მოდიოდეს receiver-იდან. ანუ მეთოდი ყოველთვის ცვლიდეს იმ ობიექტის data-ს, რომლის მიმართაც იძახება. გასაგებია? კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ესე კარგი აზრია, თუ რაღაც ობიექტის data იცვლება, ანუ რაღაც state-ი თუ მეცვლება, ან რაღაც ინფორმაცია, რაც ამ ობიექტში არის შენახული, ეს თუ იცვლება და რაღაც მეთოდია, რომელიც ამას აკეთებს, ამ ცვლილებას აკეთებს, კარგი აზრია, რომ ეს მეთოდი იყოს ამ იმავე კლასში აღწერილი, რაც ეს ობიექტი. გასაგებია? ანუ სხვა კლასი კი არ მქონდეს, რომელსაც ამ ობიექტის ცვლილების უფლება აქვს. სხვა კლასში არსებული მეთოდი. არამედ ეს მეთოდი ამავე კლასში იყოს, რომ ამ ობიექტი თვითონ კლასში შიგნით იცვლებოდეს ობიექტის data. ანუ ეს ამას მოკლედ ეწოდებენ move the code to the data. ანუ სადაც არის data, იქ უნდა იყოს კოდი, რომელიც ამ data-ს ცვლის. ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ. ხო. ახლა თუ ესე იგი ამას დამატებით რაღაცები ჭირდება ინფორმაცია, ხო? ანუ ესე ამ მეთოდს. ხადია ეს პოინტერები სხვა ობიექტები შეიძლება ასევე გადაეცემოდეს. ოღონდ იმ შემთხვევაში თუ ის სხვა ობიექტები არ იცვლა. ხო? ხო, ახლა რა ხდება თუ ორივე იცვლება რა? ერთიც იცვლება და მეორეც, ანუ ესე იგი, მაქვს ობიექტი, ხო, რაღაც X-ი, რაღაც მეთოდი და რაღაც Y ობიექტი გადაეცემა და აქ მეთოდის შიგნით X-იც იცვლება და Y-იც იცვლება. ამ შემთხვევაში რა გავაკეთოთ? კითხვა ხო არა გაქვთ თქვენ? არა. ხო, რა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? ხო, X-ის ისწლება და Y-ის. ეს კარგია თუ ცუდია? ხო, ცუდი არის, ცუდი დიზაინია, ესე იგი სავარაუდოდ ეს დიზაინში არის პრობლემა და ჯობია რომ რაღაც ხვანაირად გადავწეროთ ეს ან ორი ცალი მე ანუ ეს ცალკე ცვლილებას ვიღავს. მოკლედ ცუდი ხანდახან შეიძლება ამის თავიდანაც შეიძლება, ესე იგი ხშირ შემთხვევაში შეიძლება თავიდანაც შეიძლება ასეთ რაღაცის, ხანდახან შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში, როცა არ შეიძლება და ნუ ცხადია, ნუ ყოველთვის არ შეიძლება არ გქონდეს. ახლა მოდი ასეთი მაგალითი განვიხილოთ რა.
მაქვს მაგალითად, ესა რა ქვია, კარტი და აიტემი, ანუ წაღან რაც გქონდა საუბარი და არის ასეთ მეთოდი. ესე იგი, მაინტერესებს ჩემს კალათაში აიტემი არის თუ არ არის. კალათაში მაქვს თუ არა, აი ანუ ესე ჩავერს რაც საწყვეტილობ იმ კალათაში არის თუ არა რაღაც აიტემი, ასე ძებნის მეთოდია დაუშვა. ახლა კითხვა, რომელი ჯობია, როგორ ჯობია რომ გქონდეს? კარტს გადაეცემდეს ჰეზ აიტემ მეთოდი და ეს აიტემი გადაეცემოდეს და ნახულობდეს არის თუ არა აქ აიტემი, თუ მეორე, ესე იგი, აიტემს გქონდეს ინკარდ მეთოდი და იმას გადაეცემოდეს კალათი და ამოწმებდეს ამ კალათაში არის თუ არა ეს აიტემი. ეს ჯობია თუ ეს ჯობია? ო, ესე იგი, ორივეს პრინციპში საქმეს გააკეთებს. მაგრამ ხო, რადგან კარტს აქვს ინფორმაცია ყველა აიტემის შესახებ, ხო, ანუ ესე იგი, ინფორმაცია არის კარტა. მაშინ ის მეთოდიც, რომელიც ამ ინფორმაციაზე არის პასუხისგებელი, ჯობია რომ კარტში იყოს. ესე იგი, move the code to the date, ხო? ხო, ესე იგი, ყველა მაგალითს არ აქვს solution-ი, tidy solution-ი, ანუ ამ შემთხვევაში ესე შემთხვევა არ არის, მაგრამ ესე ამ დროს შეიძლება სულ კარგი solution-ი ვერ ვიპოვოთ ხოლმე. კარგი, ესე იგი, design tip-ების დროს ძალიან ორივე რო იყოს პრობლემა. ანუ ის მეორე არის ზედმეტი აბსოლუტურად მეთოდი, რომელიც აბნევს, ა? არა. ორი ობიექტი თუ გააქვს, ანუ ეს ორივე არასდროს არ შეიძლება რომ გამოგდგა. ან კონკრეტულ ამ შემთხვევაში ორივე არასოდეს არ გამოგდგა, იმიტომ რომ ეს ორივე ობიექტი გააქვს, მაშინ ყოველთვის ჯობია აი, ანუ იმპლემენტაციისთვის ეს სწორია უფრო. ანუ ეს, ანუ ასე convenience-ისთვის თუ გექნება, მაგრამ რა, არაფერ convenience-ი არ არის, მოკლედ. ყოველთვის ეს მეორე არის. იმ რამდენიმე კარტს გადავყვები for ციკლით და ნახავ რომელში. კაი, ესა რა ქვია? აგრეთვე კარგი იდეა least surprises პრინციპი რა, ანუ რა შეიძლება ცოტა surprises პრინციპი, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ მეთოდს ქვია add, ის მეთოდი ამატებდეს რაღაცას და არ რაღაც ამრავლებდეს ან აშლიდეს, ხო? თუ მეთოდს ქვია length is length, ანუ სახელები სწორ რაღაცებს აბრუნებდნენ, აგრეთვე ცოტა ხანში მოვრჩებით, ცოტა ხანში მოვრჩებით. ესე იგი, აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია convenience მეთოდები, მაგალითად insert-ი თუ მაქვს, ხო? ანუ insert მეთოდი თუ მაქვს კოლექციას, ხო? insert მეთოდი შეიძლება რაღაც ინდექსზე ობიექტი ჩავამატო, ხო? ამის მერე add მეთოდი აბსოლუტურად აფიში არ მჭირდება. ხო, იმიტომ რომ insert ყოველთვის რა ბოლო ადგილზე ჩავამატა. მაგრამ add მეთოდი მაინც კარგია convenience-ისთვის, ხო? ან სიტყვაზე რანდი თუ მაქვს, რომელიც 0-დან 1-მდე რანდომ რიცხვს მიბრუნებს, შეიძლება ეს მერე n-ზე გამომრავლო და დავკასტო int-ად და 0-დან n-მდე მთელი რიცხვის რანდომიზაცია მაქვს ფაქტიურად, ხო? მაგრამ მაინც კარგია, ესე იგი, სპეციფიკური მეთოდი, რომელიც next int-ს, ხო, ანუ რაღაც მთელ 0-დან n-1-მდე რანდომ რიცხვს დამიბრუნებს. ესე იგი, ეს არის general vs specific-ის, ესა რა ქვია, შორის, ესა სხვაობა რა, ესა რა ქვია, VC კი არა, ხო, VS-ი უნდა იწოვოს აქ, მაგრამ შოლა განსხვავება, ესე იგი, მეთოდი, ახლა როდესაც მეთოდს წერთ, უნდა იფიქროთ, ესე იგი, ეს მეთოდი უნდა იყოს general-ი, ანუ რაღაც ზოგადი მეთოდი, სადაც რაღაც 15 არგუმენტი გადაეცემა და ყველაფერს აკეთებს, თუ უნდა იყოს, როგორც აი მაგალითად ეს insert-ია რა, ეს რამოდენიმე არგუმენტი გადაეცემა და ნუ სადაც გინდა, რასაც გინდა იმას გააკეთებს. თუ უნდა იყოს მეთოდი, უნდა არსებობდეს მეთოდი, რომელიც არის რაღაც კონკრეტულად რაღაცისთვის და ნუ რაღაც ბოლოში ამატებს ერთ საერთოდ. ესე იგი, ეს ფიქრის პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია რა, ანუ ამ დროს უნდა იფიქროთ user-ზე, რომელიც ამ თქვენ კლასს იყენებს, როას უფრო ხშირად, ესე იგი, როგორ მეთოდს გამოიყენებს. ძალიან ხშირად არის შემთხვევა, რომ ეს ძალიან general მეთოდები რაც არის, ხო, ანუ ეს ძალიან general მეთოდები რაც არის, ის მეთოდები არის ხოლმე private, როგორც წესი, ანუ ყველა მე ეს public მეთოდები, ამ ძალიან general მეთოდს, სპეციფიკური მეთოდები იმას იყენებენ ცხადიან რეალიზაციას, მაგრამ user-ამდე ის ძალიან general მეთოდი არ არის მისული, იმიტომ რომ არ დააბნიოთ რა 15 ცვლადი რო გადაეცემა და ის არ დაიბნეს გამოყენების დროს user-ი. გასაგები, ხო? იმიტომ რომ არც ჭირდება და რაღაც კონკრეტული რეალიზაციები, კონკრეტული specific მეთოდები რაც ჭირდება, იმის რეალიზაციებს წერტ მარტო იმას აფაბლიკებთ. ასევე ხო, ესე იგი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც არის, ასევე რომ ესე იგი, მეთოდს როდესაც გამოვიძახებ, მეთოდმა
დასაგები უნდა იყოს მეთოდის მერე ამ მეთოდის მერე რა ხდება. ძალიან ცუდი დიზაინია ცის მალოკი. რატო არ ცუდი? მალოკი რო დამთავრდება, კაცმა არ იცის დამიბრუნო, მაგრამ მეხსიერება თუ არ დამიბრუნო მეხსიერება. ხო, ანუ შეიძლება ნალი დააბრუნოს და ესე ჩვენ ხადია ხო სულ ასერტებს წერდით მალოკის ქვეშ, ამიტომ ზუსტად რო ეს ცუდი დიზაინია. ძალიან კარგი დიზაინია Java's new, რომელიც თუ არ დააბრუნებს, თუ არ არის მეხსიერება, ავტომატურად ამოაგდებს exceptions, რომ იტყვის, რომ ვერაფერ მეხსიერება ვერ გამოიყვანე. დავაბრუნე. ძალიან ძალიან ცუდი დიზაინია strn copy. აი რაც ძალიან ბევრს ჰქონდა წაიტეხეთ, მე მგონი ფინალურზე თუ შუალე გეფიქსე თუ კი სერი ამ strn copy-ის გამო ზუსტად. ძალიან ძალიან ცუდი ფუნქცია, რომელიც კაცს არ იცის, ესე იგი, რო დამთავრდება აი destination-ში, ანუ საბოლოო destination-ში კაცს არ იცის რა წერია, ანუ იქ string-ი წერია, იქ დახლილ ხაზი 0-ი მოასწრო, ჩაწერა თუ ვერ მოასწრო, ჩაწერა თუ მოკლედ. ანუ ესე იგი მე ფუნქცია რა ასაკეთებს, ხო? ანუ maximum n-ცალ characters აკოპირებს ერთიდან მეორეში. თუ n-ი თუ ეს ესა რა ქვია destination sources source უფრო მოკლეა, მაშინ იმას ნოლები თავსებს, თუ უფრო გრძელია, მაშინ რასაც აბრუნებს ის string-ი არ არის, აბრუნო დახრილ ხაზი 0 იქ არ ეწევა. ხო და ნუ არის დომხალი რა, ძალიან ცუდი ფუნქცია. ეს არის ცუდი დიზაინის მაგალითი. ხო ესე იგი რეალურად თანამედროვე ფუნქციები რატო არ გამოიყენეთ? ესე არ ვიცი, sys strn copy-ს. ანუ არის ხო srl copy. ხო? დაგეგუგლა. ხო, რომელიც ესე იგი რეალურად string-ს აბრუნებს სულ. კაი. მე მგონი ამით მოვრჩეთ. შემდეგი ლექცია inheritance იქნება და